ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე გადაცემით პოლიტიკის საათი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია პოლიტოლოგი სოსო მანჯავიძე. ჩვენ დღეს ბატონ სოსოსთან ერთად, როგორც უკვე დაავანონსეთ, ვისაუბრებთ იმ პროცესებზე, რომლის შესახებაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა უკვე დაიწყო გამოძიება. ეს ეხება საქართველოში სახელმწიფო ხელისუფლების დამხობას და ტერორისტული აქტის მომზადება. სამიზნე არის ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი. დაკითხულია დაახლოებით 20-მდე ადამიანი, მათ შორის არიან უკრაინაში მებრძოლი ქართველები, პანკისის ხეობაში მცხოვრები ქისტები და ეროვნებით ჩეჩენი რამოდენიმე მოქალაქე. ისინი არიან საქართველოს მოქალაქეები. ეს ძალიან საინტერესო საკითხია. არსებობს, როგორც ამბობენ, სატელეფონო ჩანაწერები, სადაც ფიგურირებს ზურაბადეიშვილი, ბატონი მამულაშვილი, მურალასანია, დავით კეზერაშვილი. სქემა, როგორც ჩანს, საკმაოდ დიდია. თუმცა, სანამ ჩვენ ამ კონკრეტულ თემას შევხვდით, ჩვენს ეთერში ბატონმა სოსომ უკვე ისაუბრა ვენესუელაში განვითარებული პროცესების სავარაუდო სცენარზე და არ გამორიცხა, რომ იგივე პროცესები განვითარდა საქართველოში. ბატონ სოსო, აი ამ თემაზე მინდა თქვენთან დავიწყო საუბარი. მოგესალმებით ბატონ სოსო სტუდიაში. მოძანებისთვის გიხდით ძალიან დიდ მადლობას. თქვენ რამოდენიმე კვირის წინ ჩვენთან სანამ ეს პროცესები, რაც ახლა ვენესუელაში ხდება, ვნახავდით თქვით და არ გამორიცხეთ ის სცენარი, რა სცენარსაც ახლა ჩვენი გვაკვირდებით პრინციპში და ასევე თქვით, რომ ანალოგიური სცენარი მზადდება საქართველოსთან მიმართებაში. ვენესუელაში ეს მოხდა და ხდება და ვიცით, რომ ახლა იქ არის ძალიან მძიმე სიტუაცია. უფრო რადიკალური სიტუაცია იგეგმება, ვითარება საქართველოში. როგორ ფიქრობთ, თუ ამის, ესე ვთქვათ, პირდაპირი კოფი ფეისით გადმოტანა ხდება ქვეყანაში, მოხდება ჩვენთან საქართველოში? ხო, მოგესალმებით. ჯერერთი მე ვთქვი იმის შესახებ, რომ ვენესუელური სცენარი, რომელიც მადუროს წინაარჩევნების დროს მოხდა, ანალოგიურ საკეთებენ მეთქი. გასაგები იყო ვენესუელაში ახალ არჩევნებზეც იგივე სიზამდრე. ახლა რა მოხდა ვენესუელაში? ну ბლინკენის განცხადება ვიხილეთ ალბათ დღეს, დღევანდელი თუ გუშინდელი, რას ამბობს, რომ მიესალმება ვენესუელელი ხალხის არჩევანს, აცხადებს ფაქტურად ერთპიროვნულად აცხადებს, რომ არჩევნები მოიპარეს და პრეზიდენტად გამარჯვებულად აცხადებს თავისთვის ოპოზიციის ლიდერს. ну ყველა აქედან გამომდინარე შედეგები ცხადია. დაიწყო იქ არეულობა, გამოვიდნენ ოპოზიციური ჯგუფები, გამოვიდნენ იქ და დაიწყეს ქაოსი, ქაოსის შემოტანა. ყველა საინტერესო ის არის, რომ თავიდან ოპოზიციის ლიდერები და მადურო ერთნაირად აცხადებდნენ, რომ არავითარ შემთხვევაში ქუჩაში პროცესების გადატანა არ შეიძლება, მაგრამ ну ასეც მოხდა. უნდა დაიწყო საინფორმაციო ომი ვენესუელის წინააღმდეგ, დაიწყო მიმართვები, რომ ესე მადურო გამოაცხადონ კანონგარეშე და ასე შემდეგ და საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართავენ. უნდა გვესმოდეს, რომ ვენესუელაში არის სერიოზული ოპოზიცია. იქ მიმდინარეობს ბრძოლა ძალაუფლებისთვის. ასევე უნდა გვესმოდეს, რომ ვენესუელა არის უმდიდრესი სახელმწიფო. სანამ იქ უგო ჩავესამდე, სანამ ეს დაიწყებოდა ეს პროცესი, ხო, ის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი სახელმწიფო იყო და პროცესი რასთან არის დაკავშირებული? ვენესუელის ნავთობთან არის დაკავშირებული. ვენესუელის არის ნავთობით მსოფლიოში ყველაზე მდიდარი სახელმწიფო. ანუ მას ვენესუელის ნავთობის მარაგები უფრო მეტია, ვიდრე აქვს საუდის არაბეთს, ვიდრე აქვს რუსეთს, ვიდრე აქვს ირანს და ასე შემდეგ. და შეერთებულ შტატებს თვითონ. ამიტომ ბუნებრივია, რომ ვენესუელისთვის ბრძოლა მიმდინარეობს ძალიან ესე ინტენსიურად. ნუ ამერიკელებს ხადია უნდათ კონტროლი ამ ვენესუელის ნავთობზე, როდესაც ესე იგი მათ ეს კონტროლის საშუალება აღარ ჰქონდათ, ნუ დაიწყო ის, რაც იწყებო ხოლმე ასეთ შემთხვევაში, კერძოდ დესტაბილიზაცია და სანქციები და ასე შემდეგ და ამგვარები. გასაგებია, რომ ამ სიტუაციაში რუსეთი და მანამდე ჩინეთი ვენესუელის ხარეს არის, ხო? ნუ არ ეძლევა შეერთებულ შტატებს ის, ესე ვთქვათ, უკანა ეზოში იმ პოლიტიკის გატარების საშუალება, რომელიც უნდა. ამის გარდა ვენესუელა არ არის პატარა სახელმწიფო, ხო? ეს არ არის არც გვატემალა, არც ჰონდურასი. ეს დიდი სახელმწიფოა.
ამის გარდა ვენესუელამ განაცხადა პრეტენზია მეზობელ გვინეაში, გვინეა ხომ? იქ ესე იგი ასევე არ თulis რომ ასე კუთრი სწორედ ეს ნაწილი ტერიტორიის და ნუ უტიმატუმ დაუყენა საკითხი. რეფერენდუმი ჩაატარა მადურომ რომ გვინდა თუ არა ჩვენ შემოვიერთოთ აი ეს ტერიტორია მეზობელი სახელმწიფოსი. რა თქმა უნდა რეფერენდუმზე ხალხმა თქვა რომ კი ჩვენ გვინდა ეს ტერიტორია შემოვიერთოთ. ის იქაც ძალიან მდიდარია ეს ტერიტორია ბუნებრივი რესურსებით. აი ესეთი ვითარება ვენესუელასთან დაკავშირებით, ვითარება უფრო გამწვავებულია. ხოლო რა პარალელი არსებობს საქართველოსთან? ვენესუელაში ბრძოლა მიდის რესურსებისთვის. ჩვენთან ბრძოლა მიდის ტერიტორიისთვის. ანუ ჩვენ სიტუაცია უფრო მძიმეა. რა ტერიტორიისთვის? ჩვენი ტერიტორია ერთის არის სატრანზიტო და არასასურველია ის, ნუ დაუშვათ შეერთებული შტატების ინტერესების და ზოგიერთი სხვა ძალის ინტერესებისთვის არასასურველია ის, რაც ხდება აქ, თუ ისინი არ მართავენ პროცესს. ანუ ესეც ნახე შეიძლება რესურსად განვიხილოთ, ხო? მეორე, საქართველოს განიხილება როგორც აუცილებელი ჯაჭვი რიმლენდის, ანუ რუსეთის გარშემო ცეცხლოვანი რკალის გასახორციელებლად, როგორც აუცილებელი პლაცდარმი. ამიტომ ჩვენ გაცილებით საშიში მდგომარეობა. ახლა თუ ვენესუელაში ეს ნუ გასაგები იყო, აუცილებლად ესე მოხდებოდა, ხო? და საერთოდ ეს არჩევნები უკვე გადაიქცა ზემოქმედების ინსტრუმენტად, ისე როგორც ისინი, რა ქვია, ეგრეთწოდებული გამოკითხვები. მოდერაციის საშუალებაა, ხო, ამაზე აუცილებლად ვისაუბროთ, ესე იგი. საქართველოში წინასწარ გვიცხადებენ, რომ არავითარ შემთხვევაში არ ცნობენ არჩევნებს. და ამას ვერ იჯერებს რატომღაც ჩვენი პოლიტიკური ესტაბლიშმენტი, ვერაფრით ვერ იჯერებენ. აი ვერაფრით ვერ იჯერებენ, რომ განაჩენი დანამატ დასაკლავად ალესილია. განაჩენი გამოტანილია. განაჩენი გამოტანილია, ასრულებას ელოდება, ხო? ნუ აქვს ვერ საკითხია, ესე იგი, რამდენად შეძლებენ ამის აღსრულებას, ხო? ხო და ვერ იჯერებენ. ნუ ეს გასაგები ადამიანს არ ჯერა არასდროს, ესე იგი, რომ მას ელოდება, რაც ელოდება. ხო და აქედან გამომდინარე რა ასაპირებენ, ახლა კიდე ერთხელ გავიმეორებ, არ მეზარება და ვიმეორებ მუდმივად, რა ასაპირებენ. ას გააკეთეს ვენესუელაში, წინაზეც იგივე გააკეთეს, ახლაც იგივეს გააკეთებენ. ახლა რაში ამ მსგავსება? მსგავსება იმაში, რომ ნუ არ უნდათ რა ესენი რა, არ უნდათ. მორჩა და გათავდა, ახლა როგორ LGBT იმას წინააღმდე გაილაშქრეს, რაღაც კანონებს იღებენ, რაღაც გამჭვირვალობის შესახებ მონები ასე ფიქრობენ, ხო? ინდიელებმა გადაწყვიტეს თეთრი ადამიანები გახდნენ და ეგრე სად არის კაცო? ინდიელი თუ ხარ და მონა თუ ხარ, უნდა ჯეროდეს რომ შენ სხვა ტომი გეომება და მე კიდე გეხმარები, მიუხედავად იმისა რომ დაუშვათ კიდე გეხმარები, არამედ თუ სხვა რამისთვის ჭირდები, ხო? იმისთვის ჭირდები რომ ჩემ წერს შუბი ესროლო. შენ კი არ მიყვარხარ. და ტომაჰავკი. კარგი. ხოლმე მსგავსება და მსგავსება ინტერესები. ახლა ჩვენ შემთხვევაში აქ ჩვენ რა სიტუაცია გვაქვს? ჩვენ გვაქვს ეს ჭვიანური პოლიტიკური მოდელი, როცა პრეზიდენტი გვაქვს, ხო? რომელსაც ვითომ არა აქვს ესე ვთქვათ ფუნქციები, ბერგეტები და ეს, მაგრამ ახლა თუ იმ შემთხვევაში თუ სიტუაცია დაიძაბება, ძალიან მოხერხებული ფიგურა არის იმ ძალების ხელში, ვინც მას გამოიყენა, ვინც დაგვიყენა აქ სინამდვილეში. ანუ ამ ხსრულებების ხელში. და ამებინეს ქართული ოცნება რომ გამოფინა თავის კოლექტიური სურათები მის მაგივრად, ხო გახსოვს? კი ბატონო. ანუ ამ ხსრულებების ხელში არის კონკრეტული ძალა ამ შემთხვევაში. ამ ხსრულებების ხელში არის ძალა კონკრეტული, რომ გაყიდონ კარგად თავის ქვეყნებში და უშოთ რა საქართველოს მოქმედი პრეზიდენტი არის ჩვენ აჯანყებული ხალხის მხარეს. და ვინ არის აჯანყებული ხალხი? აჯანყებული ხალხი არის ჩვენი ოპოზიცია, რომელიც ასევე მათეის არის ახლა ზაღლიშვილები, მაგრამ ნუ რა ახლა ეს ცნობილი ახლა ის ბანალურია ეს უკვე ყველაფერი. ხოლო განსაკუთრებით ესეთ გონება შეზღუდული ადამიანები თვითონ არის ეს მიუწოდებელი ჭეშმარიტება, იმიტომ რომ ვინც არც კითხულობს, არც აზროვნებს, არც არაფერი და უბრალოდ ესე იმეორებს იმას ტელეფორმულას ფორმულებს.
ნარატივს და იმის ტევე პირველის და ასე შემდეგ. აი ეს არის. ახლა დრას გააკეთებენ კიდე ერთხელ ბომბ. აი ჩვეულებრივი ამბავია. ასე მოხდება. აიღებენ ესე იგი, ну, დადგება შედეგები, ხო? შედეგები დადგება. დადგება შედეგები, ახლა უცხრება იყოს ამდენი ავიღე. თუ არ გჯერათ გავხსნათ ბიულეტენები. სხვათა შორის იქ არ ხსნიან. განსხვავება არის. ვენესუელაში არ ხსნიან და ესენი ხო იხვეწებოდნე გავხსნათ ბიულეტენები, გავხსნათ და არ გავხსნათო. არ გავხსნათო. ხო გახსოვს ეს, ხო? რო არ ხსნევინებდნენ, ანუ ოპოზიცია ეუბნებოდა როგორ გააყალბოთ, ესენი ეუბნებოდნენ, მოდით გავხსნათო და ისინი ეუბნებოდნენ, არ გავხსნათო. ჩვენთან ხო საერთოდ რაღაც სურეალისტური სურათი იყო, ხო? ისვედმა რო იმას და დაამახინჯა არითმეტიკული ცდომილება რო გააკეთა. რატო? იმიტომ რომ მათთვის შესაფერისი ის ფორმულა ის არცმა თუ მოინდომეს ამ ადამიანს. ხო და ხო ის აოცრებოდა რო რამდენი გაიხსნა ნაციონალურ მოძრაობას მიმატებული ჰქონდა. დიახ. რაც აღძრავდა ძალიან სერიოზულ ეჭვებს. იმიტომაც იძახდნენ არ გახსნათო. რაც აღძრავდა ძალიან სერიოზულ ეჭვებს ორმაგი თამაშების შესახებ თვითონ ხელისუფლება ეს განა. სხვათა შორის მათ შორის. ну ახლა რაღაცა ეგ სიტუაცია ეგ რამდენი გახსნეს იმენ ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა მომატებული ხო ეს ხო ფაქტია ფაქტია და ნაწილი თვითონ წინააღმდეგ იყვნენ რომ გაეხო ხო ანუ აპროტესტებდნენ გაგვიყალბეთო არ გახსნათო და რო გახსნეს თვითონ ჰქონდათ მომატებული ეს ხო გასაოცარია რა საერთოდ რა ხდებოდა და რა ხდება ახლა გასიზამენ ახლა თუ დაინახავენ რომ გახსნის შედეგები მათ საწინააღმდეგოდ იქნება იტყვიან არ გახსნათო ისევ რა ცხადია რასიც და მეუარდებიან იმას კლავ ცესკოს ისვედი ისევ დაუშვებს მათემატიკურ შეცდომებს არითმეტიკურ შეცდომებს გამოაცხადია ბლინკენი და იტყვის რომ საშინლად გააყალბეს არჩევნები იმიტომ რომ ეგერ ედისონ რისერჩმა და მანამდე ჩაატარებენ იმას თავისი სიმართლითა და უმციკლო რეპუტაციით ცნობილ გამოკითხვით კომპანიას გამოკითხვით რა ქნის ბატონსოს რისთვის შეამზადეს საზოგადოება თავში და ბაზარზე რო გაყიდონ აი ედისონ რისერჩმა დადო ეს მონაცემები აი მე გააკეთებს ეს NDI დადო ეს მონაცემები აი რა დადო ეს მონაცემები და ახლა იქაც იგივენაირად იტყუებიან შეერთებულ შტატებში როგორც აქ იტყუებიან ხო ახლა კამალა ჰარის უწერენ რატომღაც ესე იგი უცბად სამ დღეში გაასრებინეს ტრამპს ამ დროს მე მელაპარაკენ ამერიკიდან გაგიჟებულები არიან ეს უსიცხვლო ეს უნამუსოები მსგავს ერთად არ ხდება არ დაიჯერო რის კამალა ჰარისმა რეიტინგი აიწია ხალხი გაგიჟებულია ვერიტანენო ვერიტა თვითონ დემოკრატიულ შტატებში ვერიტანენო ბევრად უფრო აგრესიულია როგორც მკითხულობ ვიდრე ეს არის მაგალითად ვი კამალა ჰარისი ვიდრე ბაიდენი ბევრად ბაიდენის აგრესიის თავიც აღარ ქონდა მაგრამ ნუ ახლა ეს კამალა ჰარისი ეს ცნობილი ეს არის უკიდ ტროცკისტია უკიდურესი მემარცხენე ტრამპის ის არის რა ქვია ტროცკისტი კაცო მარქსისტი ჯერ მარქსისტი ამერიკაში ასე გიმარჯვე ამერიკაში ხელისუფლებაში არიან მარქსისტებს არ მოიდგი ახლა კომედია და რა კლიმატის ცვლილებები სრული გიჟურის პროგრამა აქვს მაგას თვითონაც აფერეს მის იმ პროგრამაში მართალია იმიტომ რომ ეს არის ძალიან დაბალი გონებრივი მონაცემების ადამიანი უაღრესად საშიში აგრესიული LGBT აგენდა LGBT-ს ხარდამჭერი იქ ისე რა ქვია დროშებს იქნევდა აი უხამსი, ხო არა, აი უხამსი ცეკვები, აი უხამსად რო ცეკვავს ის რაღაცა ესე რაღაცი. აი იმაში რო არიან, რა ქვია, რა ქვია, დაწესებულებებს კაზინოებში და იმაში აი ჯოხზე რო ცეკვავენ. არ ვიცი, არავარ ნამყოფი. აი რა ქვია. სტრიპტიზის მოცეკვა. სტრიპტიზის მოცეკვავის მოძრაობებს აკეთებდა იქ წინასაარჩევნო იმეებზე. ნუ ეს ერთგვარი LGBT ნაწილის მხარდაჭერა. არა, რა შუაში თვითონაც ეგეთია, კაცო. თვითონ ეგე მაგ იმას წარმო იქ მიიღო იქ ესე იგი წერებიანი ეს ძოლი და ქმარი ყავდა ესე იგი ეს ქმარი მიიღო კაბაში წერებიანი კაცი ესე იგი ხო გასაოცარია. ეს პრობლემები არიან, ეს პრინციპში ოჯახის წევრები გამოდიან ბატონსოსო. ხო, რა თქმა უნდა, ნუ ესეთი არსებაა, ეს საოცრება, თან ეს დემონსტრაციულად აკეთებს ამას და ასე შემდეგ და მე ნუ ტრამპი გამოვიდა და თქვა,
კი მარა მე ვაკამდეო ვე ინდოელი მეგონაო და ახლა გამოდის აფროამერიკელიაო და ვერ გავიგე აფროამერიკელია თუ რატო აფროამერიკელობსო ინდოელიაო და იამაიკელიო და რა შუაში აფრიკა მაგასთანო განაცხადა ტრამპმა ხო და იქიდან დაუძახეს აქვე რასისტი ხარო რასისტი რა შუაში კაცი მაგას ეს ბატონსო როგორ განვითარდება ეს პროცესები აი ეს უკვე ჩვენ სამოქალაქო დაპირისპირებამდე მივაი კი აუცილებლად აუცილებლად ადრე თუ გვიან მაგი მარკამდე მივა და აუცილებლად ასე მოხდება ეს ეს იმიტომ კი არ მოხდება რაღაც პოლიტიკური და ეკონომიკური ის შემიძეზებია გამე ეს არის პირდა ისეთი რამ რაც აუცილებლად აუცილებლობით მივა დიდ სხვებლამდე და დიდ დაპირისპირებამდე იმიტომ რომ მართლაც წაბილწეს ყველაფერი და შეაძულეს მართლა აი ღვთის საზაგელინი გახდნენ და აი პირდაპირ საჯელს ითხოვენ აი ეს არის სინამდვილე რეალობა ეგ არის ხო და ძალიან არ მიხარია ამას რომ ვამბობ და ამ პერსპექტივას რო ხედავ ანუ ახლა გადმოვიდეთ აქეთ ესე იგი კამალა ჰარისიდან საქართველოს გადმოვიდეთ პირდაპირ მასთან ვარ დაკავშირებული და ხო ხო აი კამალა ჰარისის გადასაწყვეტი გახდება რაღაცა ეს ხო საერთოდ საოცრება მისი გამონათქვამები უნდა ნახო თქვენ ეს არის ნუ ანთოლოგია სისულელეების ანთოლოგია შეიძლება და მის რომელიც თავდება ხოლმე ხარხარით რომელიც უნიკალურია საერთოდ და ერთმა მხოლოდ ერთმა ადამიანმა შეძლო მისი რაღაც პაროდირება სხვათა შორის და ძალიან კომიკურია და ახლა რასაც კი აკეთებენ იგივე საკი გააკეთებენ და გააკეთებენ ახლა თურმე Edison Research-ის გამოკითხვით ეს უსიცხვილოები მართლა შეგონები შეურაცხყოფელი თურმე ქართველი ხალხი ესე იგი აი ვერ გაუკეთებია ვინ უფრო არჩევანი ვინ უფრო უყვარს მარგველაშვილი თუ ზურაბიშვილი ერთსაც 63% ანუ 100-დან 63%-ს ესე იგი მიაჩნია რომ ესენი არიან ნუ არ ვიცი ყველაზე პოპულარული ადამიანები არიან 63%-ს გესმით? დათო ბაქრაძეც ასეთი პოპულარული არის. დათო ბაქრაძე ხო ბედნიერი ვიყავთ რომ ეგეთი ლიდერი ყავდა თან წლების 10 წლის განმავლობაში. ხო დათო ბაქრაძე მთელი საქართველო ეტრფოდა დათო ბაქრაძეს. დაახობით იგივე სცენარია. იგივე სცენა ახლა მარგველაშვილი ჩართეს საქართველოს უსაყვარლეს ადამიანებში და ეს რა ქვია ეს კიდე ეს მადამ ბონაპარტე ჩართეს ესე იგი უსაყვარლეს ადამიანებში ჩართეს ესე იგი და თურმე ესენი ყოფილან საქართველოს რისთვის აკეთებენ ახლა ამას? იმისთვის რომ მე თქვა რომ საქართველოს ორი პრეზიდენტი წინა და მოქმედი ორივე ამ ხელისუფლების ორი საქართველოსში ყველაზე პოპულარული ადამიანები გამოკითხვის შედეგად ახალ გამოკითხვას გააკეთებენ ახლა კიდე და კიდე ას პერიოდულად რომ აი ფალომეა თქვენი ისა კერპი ყველა გამოკითხვის შედეგად ყველაზე პოპულარული ადამიანია სალომე ზურაბიშვილი მოქმედ პოლიტიკოსებში და ის გახდება ოპოზიციის ლიდერი იტყვის რომ გააყალბეს არჩევნები ნუ გათხრის მოკლედ რა ხო და ნუ ეგ არის ახლა და იმასთან შეიკრიბებიან ახლა ეს ეკრულვით და დაღდასმული ჩვენი ესე იგი ოპოზიციონერები რომლებსაც კვილები უკაცკაცებთ ახლა რომ რაღაცნაირად ხელისუფლებაში მოხვდნენ ხო წარმოიდგინე ახლა ეგენ ხელისუფლებაში მოხვდნენ ხო თან ყოველას უთხრეს რომ ეგრე უნდა გააკეთო არ გააკეთებენ და ხო მაგათი აჯობებს რა ესე შეიკრიბებიან იქ სალომესთან და აი ხედავ ხდომას ხდომებს გამართავენ ესე იგი რომ აი ისინი ჩვენ გამოაცხადებენ თავს მათ გამარჯვებულად გამარჯვებულად ახლა პრობლემაა რომ იქ თუ ლიდერი გამოარჩიეს ხო ყავდათ იმათ ოპოზიციას ლიდერი აქ ლიდერი არ ყავთ ამიტომ ესე კოალიციურ მთავრობას ჩამოაყალიბებენ და ამერიკელებს გამოა ბლინკენი და იტყვის რომ ძლავრ მესიჯს გამოაგზავნის აი ძლავრ მესიჯს დემოკრატიული იმუნიტეტის გასაძლიერებლად. ანუ ორ ხელისუფლებიანობას. ო, რა თქმა უნდა, და მე მოუწოდებს კიდე ერთხელ რას გააკეთებენ. მოუწოდებს მე იმას, რა ქვია, ეს გამდილი მთავრობა იქ მოუწოდებს ძალოვან უწყებებს რომ დადგნენ ხალხის მხარეს. ან ხალხი ვინ იქნება მივლენ ისევე ესენი, რა ქვია, ევროპის დროში ძალბოდნენ და ეგენი რა, არარუსულ კანონს. მე და დაждენ იქა და ატკდება ესე იგი იქ გამოსვლები
საგიჟეთს მოაწყობენ ისევე, ხო? ხო და დასავლეთში ეს გაფორმდება, რომ ხალხი გამოვიდა ბიძინა ივანეშვილის, ანუ მისგან გააკეთებენ მადუროს. ანუ ბიძინა გახდება მადურო. ბიძინა მადურო. ხო და ბიძინა მადუროს გამოაცხადებენ კანონგარეში, ისეაც ხო იმაშებია, რა ქვია, ასანქცირებენ. ხო და მას მიაყოლებენ ყველა დანარჩენს იქ, ხო. და მოუწოდებენ ჯარს, რომ გავდმოვიდეს, ესე იგი, ხალხის მხარეს. ყველაზე რთული სცენტელს მევადექით, ჯარი და პოლიცია ბატონო. იქაც იგივე გააკეთეთ, ჯარს და პოლიციას კი ბატონო. როგორი მოლოდინი გაქვთ თქვენ ამ ასეთ შემთხვევაში, ჯარი და პოლიციის მოწოდების შემთხვევაში, ბატონო, ეს ძალიან ძიმე სურათია და ამ ყველაფერს ხელისუფლებამ როგორ უნდა დავუშვათ, როგორ უპასუხებს ამას? ჯარი და პოლიციის მოწოდებით როგორ უპასუხებს? თუ ხელისუფლება დაინახავს, რომ ესე იგი, ჯარი რომელშიც ძალიან დიდი როლი უკავია, ადგილი აქვთ, ну, დასავლეთში გაზრდილ, გამოზრდილ ადამიანებს, ну, ის რას იზამს? თუ დაინახავს, რომ ძალთა ბალანსი ისეთია, რომ ჯარის სიმართლეს გადავიდა, რას იზამს? აი, გაწავა ლაპარაკებაზე, თუმცა მათ არავინ არ დაელაპარაკება. ესეც უნდა გააცნობიერონ მათ. თუ დაელაპარაკებიან, მხოლოდ მოატყუებენ და შემდეგ აღმოჩნდებიან ძალიან ძიმე სიტუაციაში. ხადი ახლა ასეთ დროს ხალხიც გულხელდაგრეფილი არ იქნება, ხალხის დიდი ნაწილი. ანუ ის ნაწილი ხელისუფლების, რომელიც ახლა ხელისუფლება არ მოისურვებს, ესე იგი, მსხვერპლის როლში ყოფნას და ბუნებრივია არ დაიჯერებს რაღაც გარანტიებს, მე ისიც იბრძოლებს ხადია, თუ უნდა თუ არ უნდა. ხალხი ძალიან ბევრი იქნება და რა გაჩაღდება აქ, ესე იგი, ის პროცესები, რომელიც ძალიან არ გვინდა ჩვენო გაჩაღდეს, მაგრამ გაჩაღდება. აი ეს ეს არის. სამოქალაქო დაპირისპირებამდე მე ვარ ბატონო. აუცილებლად, აუცილებლად. თუ ასე გააგრძელეს ამათმა, თუ მიუშვეს პროცესი და არ აკვეთეს ბოლო-ბოლო და არ უთხრეს ამათ, რომ ბოლო-ბოლო ახლა რა ქვია, ხო რა? ხო. ციხე. ციხე. გააძევონ უნდა ის ვინც ელემენტარული აგანებონ ამ იმას თამაშ თავი. აღმოჩნდებიან ნაგვის ყუთებში. როგორც უკრაინაში მოხდა გესმით. არა, ციხისთვის გარდა არაფერი არ გამოვა. აღკვეთის მცდელობას ვაკვირდებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის აი ამ ბოლო მორცხვად აკეთებენ კი. მე მეუბნები რომ ურცხვად გააკეთონ. არავისი არ უნდა შერწყვეს. გამოვიდა ვინმე და თქვა რომ ვადატრიალებას ვაწყობ ციხეში. გამოვიდა ვინმე რომ ამჯერ არჩევნების გააძევე. მორჩა და გათავდა, აფერ აღარაფერ აღარ უშველის ამათ. განაჩენი გამოტანილი აქვს, რამდენი ხანია მაგას ვამბობ, კაცო. მე რამდენიჯერ უნდა რევოლუციას გიწყოს მუდმივად. ერთხელ მოაწყო, ორჯერ მოაწყო, სამჯერ მო ვერ გააკეთე. ახლა გადაწყვიტეს, რომ ესე გააკეთონ. ვინმე მალავს ამას? არა, არ მალავს, კონგრესმენი გამოვიდა გუშინ და ღიად თქვა, რომ ეს არის კონგრესმენი უილიამ კიტინი, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ ქართულმა ოცნებამ უნდა იცოდეს, რომ მათი ქმედება პასუხის გარეშე არ დარჩება და ისინი პასუხს აგებენ. ამას ამბობს კონგრესმენი. კი ბატონო, კონგრესმენი ეს შეიძლება ცალკე იყოს. ბლინკენი რას ამბობს, ეგ არის თავარი. ბლინკენი არის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის შეფი. რას ამბობენ ბლინკენი, სალივანი, აი ესენია მთავარი. თუ კონგრესმენი იმეორებენ, ბევრი იმეორებს მაგას, ეგ არ არის პრობლემა. დაუშვოთ, მე ცალკეული კონგრესმენი შეიძლება იქ დაუშვოთ. იყოს მაგ კონგრესში საერთო აზრია, გავიხსენოთ მოსმენები რო ჩაიყვანეს იქ ნაცები და უსმინეს ერთმანეთს და ძალიან გამოყენებელი იყვნენ, რომ რაღაც თურმე კურსი ევროატლანტიკური კურს გადაუხვიეს და რაღაც კურსი და თითქოს ეს კურსი კონდეს მართლა და ვიღაცის დაცვის იმედი კონდეს და რაღაც რეალობა იყოს. არა, რეალობა არ არსებობს. ხაზი მინდა გაუსვა, არანაირი გუშინა ეს იყო წინა ჩანაწერი. არანაირი გარანტიები ჩვენ არ აგვაქვს. აღარ მუშაობს ეგა, რომ ვიღაცას ვიღაცის ხათრი კონდეს. რა ვერ გაიგო ხალხმა. რა არის ამაში გაუგება, რომ არანაირი ნატოს ქვეყნების დაცვაზე მიდის ლაპარაკი რამე რო იყოს. ბალტიისპირეთში რომ დაუშვათ მოხდეს ის ამის შემდეგ, რა ქვია, ომის შემდეგ შეჭრა დაუშვათ, ხო, ნატო ვერ ჩაერევა. ვერ ჩაერევა და იმიტომ. შენ აქ არც ნატოში ხარ,
არც ბაზები გაქვს აქ არაფერი არანაირი. აქ რო იყოს თავში ამერიკის სამხედრო ბაზები და დაშლიგინობდნენ ავიამზიდები და F-22ები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ კიდე რაღაცა შეიძლება რაღაც ხნეთ იყო, ხო? აქ რასთან გაქვს საქმე? აქ რასთან გაქვს საქმე? საერთოდ არაფერი არ არის აქ, და ვინ არის აქ? ამერიკის საერთო დანიგანი. და მისი სპეცრაზმი? მაგათ უბრალოდ ამე რო იყოს კაცო ელემენტარულად, ხო, არ მინდა წინას რას უზამეთ, წარმოგიდგენია თქვენ მაგ მაგ იმას, აქ რო ბათლა სამოქალაქო ომი კი არის, რუსები არ ჩაერევიან თუ რა? თუ რა უნდა ჩაერევიან? ამბობენ მაგას, რომ არ დაუშვათ დესტაბილიზაცია ჩემს საზღვრებთან. კი, რამოდენიმე განცხადება გააკეთეს. არა, განცხადება ხო და გააკეთებენ, აბა რასიზამი. არ დაუშვათ იმას, რა ქვია, ჩემ საზღვრებთან ამერიკელები არ ჩაერევიან გვატემალაში, ჰონდურასში, მექსიკაში რო ის იყოს, არ ჩაერევიან, თუ არ ჩაერევულა. თუ ერაყი ისე რა ქვია, ახლოს არ და იმიტომ ორი ოკეანის იქით ერაყში და ავღანეთში ომობენ და ტაივანში აპირებენ ომს, ესე იგი თან ჩინეთიაო, თან არ არისო. გესმის და ლივიაში და სირიაში და რავი სადარჩაერიან, ხო? გლობალური იმპერიაა და გასაგებია. ამას აქ ჩვენ მეზობლად ვართ. ისიც არ გესმის, ვაგერ არიან 35 კილომეტრი, კაცო. ასეთი სიგიჟე, საერთოდ. საერთოდ, რასაც ჩვენი ტელევიზიები ჩვენს ბეტკულ მოსახლეობას თავს ახვევენ, ნუ ეს ის სამთავრობო და არასამთავრობო. ეს ნარატივი თუ სიგიჟე არ არის, აბა რა არის? ჩვენზე სიგიჟურად, რა თქმა უნდა, სამხები მოქმედებენ, მაგრამ ნუ რომელსაც იმედი აქვს ეხლა რა ვიღაცა ის რომ იარაღს მიაწვის ცეზარებს, ხო? ნუ იქ რაღაცა მაგათ უშველით. და რაღაც ისევ აგზელებენ ტრულ რიტორიკას, რა ძალიან ცუდია, ჩვენთვისაც ცუდია, კაცო. ხო და რას ვამბობ? არავის ამას ახლა თან რო ლაპარაკობ, ესო შენოა რუსული ნარატივი, რა რუსული ნარატივია, რუსული ნარატივია. ფეხით შეგიძლია მიხვიდე იქა, ხო? რა უშ ერთი დღე კი 5 საათში მიხვალ იქ სხვათაშორის. პირდაპირ ჩახედა იმას, რა ქვია, ტე 90 პრარევს ლულაში. და ამათ ესე იგი ტელევიზორში რომ უყურებენ ამ უკრაინაში რა ხდება ეს, ამათ რა გონიათ, რომ აქ რა ჩვენ რითი ვართ, რაც უკრაინა დაცული კი არა, პირდაპირ ევროპაშია უკრაინა, პოლონეთი ესაზღვრება, ნატო ესაზღვრება პირდაპირ. უკრაინის ქალაქ, შუაგულ ქალაქში. შუაგული ევროპაა. ხო, შუა ევროპის ისა, ცენტრალური ევროპაა, კაცო. და იქ მიდის ომი და ხოცვაში ლეტვა თვეში 60000 კაცი გამოაცხადეს, დაღუპული ბოლო თვეს. 60000 ერთ თვეში, წინა თვეში 14000. და რა? ვინმე ის რა ქვია, რამე გააკეთა ქმედითი? ისმის კითხვა. ან იმაში რაც ხდება ახლა პალესტინაში, რა ჩვენ სოფლიოს თვალწინ ეგერ გაჟუჟეს ნახევარი ის, ხო, 11 რამდენი ათასი ბავშვია დაღუპული, არ ვიცი, სხვადასხვა მონაცემები და ახლა დიდი ომი იწყება იქ. ხო, ვილაპარაკე წინას. ჩვენ რა გვინდა? ჩვენ უნდა გვინდოდეს, რომ რამენაირად ამ ხორცაკებ მანქანაში თავი არ შევხვდეთ. როგორ გამოვიდეთ ბატონსო, რა გზა გვაქვს ჩვენი ხალხი? ყველანი ციხეში, როგორ სააკაშვილი ძახტა. ხო, მაგრამ ამნაბი ჯერჯერობით ადგამ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. გადადგას, რაღაცის მოყარა. თვლიან, რომ აი მთელი ამ ხნის განმავლობაში, 12 წლის განმავლობაში ოპოზიციამ შეახსენა კიდევაც ძალიან სამართლებრივად ხელისუფლებას, რომ მუდმივად ყოველი არჩევნების წინ იწყება ეს დაკითხვების სერია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში და შემოიფარგლება დაკითხვებით. შემდეგ მას არ მოყვება ხოლმე შესაბამისი რეაქცია, ანუ დაკავებას გულისხმობ. ამათ ერთგვარად შეიძლება ითქვას, რომ გაათამამა ალბათ ეს რადიკალური თქმა. თქვენი შეფასება არის აქ საინტერესო და დღეს ისინი ამბობენ, რომ ეს არის მორიგი სერია დაკითხვების, რადგან ხელისუფლებაც ფიქრობს, რომ და იცის, რომ არჩევნებს აგებს, ამიტომ მას ჭირდება მტრის ხატი შექმნა ოპოზიციის სახით. და იგივე, როდესაც ტერორისტულ აქტზე საუბრობენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, რაზეც არის ერთ-ერთი მუხლი, იგივე რადიკალური ოპოზიციის პოზიცია არის ასეთი: თუ ტრამპს უკლავდნენ შეერთებულ შტატებს, საქართველოს უკლავენ ბიძინა ივანიშვილს და თვლიან, რომ ესე წინასაარჩევნო პროპაგანდის ნაწილია. ამას ხელი შეუწყო ხელისუფლებამ, რომ მათ ასე ესაუბრათ და საზოგადოების გარკვეულ ნაწილს გონია, რომ ეს ასეა რეალურად, ეს არის წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილი. თქვენ რას ხედავთ ამ ყველაფერში? კი, დღეს საზოგადოების ეს ნაწილი საერთოდ, ნუ
სამწუხაროდ არ ექვემდებარება მკურნალობას უკვე და ესე იგი რომელი ნაწილია ახლა ეს რომელსაც მართლა სერიოზულად ჯერა რომ ბლინკენი სპეციალურად აკეთებს განცხადებებს და ეს ამერიკელი კონგრესმენები იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილს მისცეს საბაბი რომ არჩევნები გაამწვავოს ესე იგი გაამკაცროს ზომები იმისთვის რომ არჩევნები მოიგოს ანუ დაპირისპირება კი არ არსებობს მართლა რევოლუცია კი არ უნდათ იმათ. არამედ ბიძინა ივანიშვილთან არიან შეთამაშებულები. ყოველდღე ურეკავენ ერთმანეთს ბლინკენი, სალივანი, ბიძინა, ჩუბინიძე, დინარაძე, ეს ყველანი ერთად თათბიურ და აბა ხვალ რა ვთქვათ რომ აი დაუშვათ იმედმა რა ილაპარაკოს და რუსთავებმა რა ილაპარაკოს ამით არიან დაკავებულები. და ბიძინა რა თქმა უნდა იმაზე მაღლა დგას ახლა იმაზე. ბლინკენს ეგ გაწერინებს იმეებს რა ქვია statements ეგ წერს ეგ წერს დრაფტებს და ის მე ასწორებს და გამოაქვს აი ასეთ ბოდლებში არიან აი გახსოვთ ის რო იყო ეს გამოსვლები მაშინაც ხო იგივეს იძახთ რომ ეს ყველაფერი ბიზნესამ დადგაო ჯო მე ვთხარი ახლა ეს ერთ-ერთ ასეთ შეთქმულების თეორეტიკოს კითხე მართლა აი ამისთან ადამიანებზე ამბობენ მე მართლა რო აღარ ის რა ქვია მართლა რო აღარ ჯერავთ სიმართლის და რეალური შეთქმულების აი ესეთი ბრიყული ნარატივების შექმნის გამო ხდება ის რომ მე გაცინიან ამათ და რეალური რაც არის ისიც ხალხს გონია რომ ესეც არ არის რა სწორი გელი გელიო ანუ ბიჭო მე ვთხარი ახლა როგორ გონია შენ რომ ახლა ეს ყველაფერი ამან დადგამეთქი კიო როგორ მეთქი აი მაგალითად და აი რაღაც ისურვებს ლაპარაკობენ აი იგივეა რა ახლაც იგივე ნარატივია რაც კითხე ახლა რომ აი რა ეს წინასაარჩევნო კამპანიისთვის ჭირდება მაგაზე არის ძახდნენ ომიო კაცო აი ეს ომი სად არის რა ომი ის ომიო გასმის გარშემო აგე რა ხდება გარშემო უკრაინაში რა ხდება ახლო აღმოსავლეთში რა ხდება სირიაში ჩვენი სამეზობლოა ესა ჩვენი რეგიონია ერახში ბომბავს ის თურქეთი რეგულარულად ამ თურქებს ისინი რაღაცე ისინი წინააღმდეგობას უწევენ ეს ერაყი იძახის გაიყვანეს ამერიკული ეს ბაზა იქიდან სირიაც მაგას იძახის ეს ელტამში რო არის ხო ეგერ აფრიკაში რა მდგომარეობა ჩვენ ამოწყვეტეს ჩვენ რატო გამოურიცხავთ და ახლა და ამ დროს აქ ესე იგი შედან ეს ესე იგი ჩვენი პრადვინუტი საზოგადო უხ ომი ის ომი ამ დროს სამი ომი რამდენი ომი გადავიდა რამდენი ომი გადავიტანეთ ბოლო დამოუკიდებლობიდან აფხაზეთის პირველი სამოქალაქო ომი აფხაზეთის ომი ცხინვალის ომი ხო მე აფხაზეთის და ცხინვალის მეორე ომი ხუთი ომი ხო არის კაცო ეს კი ბატონო შუალეთში კიდე გალის მოვლენები ხო შუალეთში კიდე იქ ცხინვალის მოვლენები და იმაში რა ქვია იმიდან ში პერიოდული ისინი ტერორისტების გადასვლა გადმოსვლები ბანკის ხეობიდან და ათასი კიდე სხვა უბედურება გამოსვლები იმისი რა ქვია პირველი პრეზიდენტის მომხრეების იქ ელიავაზე აუა რომელი ერთი ისტორია ჩამოთვალო კაცო რაფანყურის სპეცო რაფანყური უამრავი ხო და ეს ხალხი ესე იგი გეგონება სადღაც ეზინათ და გაიგვი რა ომი ის ომი რა საუბრობთ რა შუშე აბაუმი გინდათ დაარქვეს იმათ ვინც იძახის რომ რომი ავიცილოთ თავიდან გესმით და იქ რაღაცებს იძახიან აბა დაუწვეთ და ის რა ქვია ლონჯარე რო გავაშკაცდა და მე მირჩევნიაო ბომბები მაცვიოდნენ თავზეო ვიდრე ესე ბრწყვენოდეს უკრაინის გამო და აი ამ სიგიჟეში არიან რა ამ აბსოლუტურ სიგიჟეში გარდა აგენტურისა, აი ესეთ ბირთვისა, ეს კიდე ხო ეს რაღაც წარმოუდგენელი სიგიჟით შეპყრობილი ადამიანები, ნუ ესე იგი ასეთ ნარატივს ავრცელებენ. ჩაჭედილია, დაგიპნოზებულები არიან სამწუხაროდ. ამიტომ აქ გამოსავალი ერთადერთია სიხისტე. რო ესენიც გადავარჩინოთ, ესენიც აგენტებიც, ესენიც ხო ქართველები არიან. რატომ არ მოსავალი? ის მათი შემოსავლები ძალიან სერიოზულ როლს ასრულებს ქართული ეკონომიკის წინსვლაში. აქ ხარჯავენ ფულს რაღაცა
ესტონებში დადიან, პამიდორს ყიდულობენ, კიტს, ხახს, რაღაცას და ეს უნდა აღრიცხონ უკვე 1 აგვისტოდან ვალდებულა. აღრიცხონ მე რა, ამით გარწმუნებ, რომ თავის გასტრონომიულ და სხვა მოთხოვნილებებს არ მასიზონ შეამცირებენ. რატომ არ მიდის სიხისტეზე ხელისუფლება ბატონო? ვერ მიდის ეთყობა. ეშინია იმ თუ შიგნით ყავს უამრავი. ეს შემთხვევაში მაშინ გამოდის რომ არანაირად არ ავარ დაცული იმ მოვლენებისგან, რასაც ახლა თქვენ დაახლოებით 2 საათზე მეტია საუბარი. დაცული როგორ ავარ? ჩვენ დაცული ვარ ძალთა ბალანსით. და კიდე იმით რომ საქართველო არის ძალიან გაჟღენთილი, მოდი საქართველოში ძალიან დიდია, მოდი ასე ვთქვათ, ინფორმირებულობის ხარისხი უშრომების ორგანოების, უსაფრთხოების ორგანოების. ანუ თუ ისინი იმუშავებენ და უშვათ იმაზე რომ არ მოხდეს გადატრიალება, გადატრიალება ვერ მოხდება ერთადერთი ფიზიკური ძალის გარეშე. ანუ ფიზიკური ძალა ეს გულისხმობს ჯარის და თუ არ შეუწყობ ხელს კიდე, ანუ სხვა ქვეყნების ძალოვანი, ანუ შემადგენელი თუ არ ჩაერია, მაგრამ სხვა ქვეყნების ძალოვანი შემადგენელს კიდევ სხვა ქვეყნების დაუპირისპირდებიან ძალოვანი შემადგენლები და ატყდება აქ, ესე იგი ქაოსი, რაც არის მოტივი, ზანი ამატერიალურად. ისინიც შემოვლენ, აი ესენიც შემოვლენ, ახლა შემოვლენ და აქ არიან. ერთი საქარი და მეორე საქარი, უბრალოდ ერთმანეთს ასე იმისავე. ეს პირ დადგებიან ერთმანეთს. ინტერიერებივით ესე იმაშობიან, ესე იგი ხო ორი ცხოველი რო ერთმანეთს იმაშובה, ზვერავს და აჩვენებს თავის კუნთებს ბიმეს ეშვებს წყალებს რომ აი ახლა ეს გადმოხვიდე ეს თორე გაუცილებლად გაგფათრა. აი ეგ სიტუაცია. ხო და ჩვენ არ გვაწყობს რომ რუსები და ამერიკელები აქ რაღაცნაირად უპირისპირდებოდნენ ძალოვანი იმითი რა. ჩვენ გვაწყობს რომ ჩვენ თვითონ მოვაგვაროთ აქ სიტუაცია თორე რომელიმე მხარემ თუ აიღო ესე იგი მათვის ბერკეტები და დომინაცია გააკეთა ხო მთლიანი აუცილებლად დაიწყებს იმას რა ქვია თავის მართვის ნუ ძალიან უხეშად განხორციელებას. ანუ ჩვენ აღარ გვექნება სახელმწიფო როგორც ასეთი, რაც გვაქვს ისიც აღარ გვექნება. ეხლა ზოგიერთი იძახის ასეთ რაღაცებს. აი ნუ თავის პრობლემები აქვს, რა თქმა უნდა, რაშიც რა თქმა უნდა პასუხისგებლები სხვებთან ერთად თავის ნუ სახელმწიფოც არის, ხო? აი ესე იყოს, ჩვენ ესე მე ესეთი გაბრაზებული ვარ, ასე ვიზამ, ისე ვიზამ. მე რო ეკითხები ასეთ ადამიანებს, რა შენ რო ასე იზამ და უშტი ვარ, შენ ხარ გაბრაზებული. მე რა მოხდება? მე შედეგები რა იქნება და რო ამ შედეგებს აჩვენებ, მე ხიზდებიან სხვათა შორის. და ჩვენი ტელევიზიები ამ დროს იმის მაგივრად რომ ესე იგი რაღაც ამაზე ისაუბრონ, ხო? აი მაგალითად ახლა რამდენი ადამიანი დაიღუპა ნარკოტიკით, ხო? ნარკოტიკით. რამდენი ახალგაზრდა იღუპება. იმას რო აჩვენო, ხო და დამნაშავეები არიან, ამას რო არაკეთებენ. საზოგადოებრივი მაუწყებელი და ყველას ბრალდებ მაგაში ამ ტიტეული ადამიანის უბედურება. ჩვენ მეტი დრო მიუძღვენით ამ გადაცემას ანტინარკოტიკის პოლიტიკას, სხვათა შორის აკვავდა სპეციალისტები, ვიდრე თუდაც იგივე საზოგადოებრივი მაუწყებელი. უნდა აჩვენო ახალგაზრდას, აჩვენო უნივერსიტეტებში უნდა იარონ. ტელევიზიებში უნდა აჩვენო რა შედეგები მოყვათ. რა დააჩვენო ეს დაღუპული ახალგაზრდები როგორ იღუპებიან იქ აი 1000-ი მამაძაღლობით რა შემოდის ქიმიური ნარკოტიკებით. საშინელი ის არის რა ქვია ნარკოტიკები შემოსული და უწოდებ ყველას მიიტანონ ინფორმაცია და ახალგაზრდებს ესაუბრონ ამის შესახებ რომ ეს სასიკვდილოა. სასიკვდილოა ეს როგორ იმიტომ ახალგაზრდა არ ესმის ახლა იმას არ სტკიები არაფერი არც არაფერი ეძებს რაღაც სიამოვნებას, ხო? ყველა ადამიანს აქვს მის სტრაფებას რაღაც ეიფორიისკენ და ამ ეიფორიის მისაღწევად ესე იგი კლავენ ფაქტობრივად იღუპებიან, იმიტომ რომ არ იციან რომ ეს რისკია და ვერ წარმოუდგენიათ, იმიტომ რომ ახალგაზრდას არ გონია რა არ ეშინია. გამოცდილება არა აქვს. და ასე ტრაგედიებთან გვაქვს საქმე, ხო? აი იგივე სიტუაცია, აქაც უნდა როგორც ნარკოტიკზე უნდა აუხსნა ადამიანს, რომ ესეა და სკოლებში, იმაში, ამაში, ვაში, რომ არ გაიხედოს იქით რა, ასეთ ამისკენ. აა იგივე უნდა ხდებოდეს ტელევიზიებში, რა შედეგებს მოიტანს აი სახელმწიფო გადატრიალება და რა შედეგებს მოიტანს ჩვენი შემდეგ რა მოხდება.
მოდი ამ კითხვას აგისვათ ბატონს, თუ შეიძლება თეორიულად რომ დაუშვათ 27-დან და 27 ოქტომბერი მივიღეთ ცნობები, როგორიც უკვე ვრცელდება, რომ არაპირებენ ისინი ამ არჩევნების ლეგიტიმაცია მის ენ არჩევნებს და აქვთ კონკრეტული წინადადებები, ხო, მოთხოვნები LGBT თემაზე, პროპაგანდის შესახებ კანონ პროექტის გაწევა, უცხოური ძალების გამჭვირვალობის შესახებ კანონის ძალადაკარგულად ცნობა. Და ულტიმატუმიც ამოგვიმენენ. რა თქმა უნდა, რაც უთხრეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროს შეერთებულ შტატებში, მათ შორის ცენტრალური საარჩევნო კომისია და სასამართლოს. ყველაფერი მოგვეცით. კი, ყველაფერი მათ მართველობაში გადაცემა. 27 სექტემბერი გამოდის შეერთებულ შტატებში. თეორიულად რო განვიხილოთ, ამბობს რომ არ ცნობს ამარჩევნებს, ჩვენ გვყავს პრეზიდენტი, რომელიც იტყვის რომ რა თქმა უნდა არ ცნობ ამარჩევნებს, ეს იყო გაყალბებული არჩევნები. გამოდის რადიკალური ძალა ქუჩაში და მათი მხარდამ ჭერები. მეორე მხარე რასაკეთებს ამ შემთხვევაში? ანუ ხელისუფლების მხარდამჭერები და ის ადამიანები, მაგალითად, რომლებიც არც ხელისუფლებას არ უჭერენ მხარს, არც ოპოზიციაზე, ეს საკმაოდ დიდი მაჩვენებელია ბატონ სოსო, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ რადიკალურ ძალას უჭერენ მხარს პირიქით. არაფერი, მაგდროს არ უნდა დაუშვათ, ანუ ხელისუფლება რასაკეთებს, გასაგებია ხელისუფლება რასაკეთებს და იმას გააკეთებს, ხო, დაეყნება პოლიციას, თავის მედიას, გამოვლენ, გააკეთებენ იმას. აჩვენებენ არჩევნების წინ ჩანაწერებს. სადაც გამოჩნდება, რომ ესეთი ამზადებენ სახელმწიფო გადატრიალებას. აჩვენენ ბატონო უჩა პიქჩერსის ისინი. ხო, სხვათა შორის ამისთვის ემზადებაო ხელისუფლება, როგორც ამბობს. აჩვენენ, უკვე უნდა აჩვენონ ყველაფერი. ვინ არიან ესენი? რას წარმოადგენენ? ის რა არის უჩა პიქჩერსი რა? სხვათა შორის სახელმწიფო გადატრიალების ნაწილში იმ უჩა აბაშიძის ფირებში რამდენადაც არის ინფორმაცია, იქ არის საკმაოდ დიდი სქემა მოცეული სახელმწიფო გადატრიალების. ეს ინფორმაცია არის ბატონ სოსო და ამაზე დაყრდნობით, როგორც ამბობენ, გაამძაფრა ეს გამოძიება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა, ეს შემიძლია მე კერძო წყაროზე დაყრდნობით ვითხრათ ეს ინფორმაცია. კი ბატონო, კაცო, აქვთ ინფორმაცია და აჩვენონ. აჩვენო კალბატონი კელდეგნანის ვიზიტი ხარიბაშვილთან. აჩვენო. აჩვენეს თავდაცვის მინისტრთან და ყველა თავდაცვის მინისტრთან იმასთან, რა ქვია, აჩვენონ ჯოან შერი არისო მაშინ. დიახ, ჯოან შერი ბურჭულა. რომელიც ისე განთავისუფლეს, რატო განთავისუფლეს ვერ გავიგეს ჯოან შერი ბურჭულა. არცეთი ბრძოლა არ წაუგია და ისე განთავისუფლეს. კარგით, ეხა სერიოზულ თემაზე საუბრობთ ჩვენ და ბურჭულაზე გადავდეთ. ხო და ესე იგი, ვერ გავიგე. ხო და ესე იგი, აჩვენონ ეს ყველაფერი. მაგის გარდა ახლა იქ რა იყო ეს უჩავია ჯაფარიძე და მის ცოლის ისტორია, ხო? ნახეთ მამუკამ დინარაძემ რა თქმა ღმერთმა ნუქნას დაგჭირდეს იმ კადრების გამოქვეყნება, რაც არსებ. ეს ერთგვარად რაღაცნაირად თითქოს ის არის შანტაჟის მცდელობა. რატომ არ უნდა თუ კი მეუბნები რომ ამწყობ და ძალიან ბევრმა დაწერა სოციალურ ქსელში რომ თუ კი ხდება ასეთი რამ თუ არსებობს, მაშინ რატომ ელაპარაკები ასე, რატომ ცდილობ რომ ისინი დააშანტოს, რომ გამოაქვეყნოს, მაშინ ხელისუფლებამ ძალიან სწორად დასვა საზოგადოება, მე საკითხულად. რა თქმა უნდა, უნდა გამოაქვეყნონ ახლა უკვე მაგას რო ამბობ, უკვე ნათქვამი გაქვს. უკვე იმას რო ეუბნები, იმას მე საჯაროდ კი არ უნდა უთხრა, იმას უნდა უთხრა ცხვირში და იმას ის თუ არ რეაგირებს, მაშინ გამოაქვეყნო რა თუნდა ამას ახლა ლაპარაკი. და ახლა ამათ მაინც იმედიათ რომ მოელაპარაკე, ვერ მოელაპარაკები. ვერა, არიწვნება. არიწვნებიან ეს ესეთი ხალხი, იმათ აქვთ უკვე განზრახვა რომ აქ უნდა ყავდეთ ნიუ სააკაშვილი, კოლექტიური. და გამოიყენონ ეს თავის პოლიტიკური მიზნები. შენ ვინახა რა ვისრის დაკარგვა რას ნიშნავს? რა შუაში რატო ეს წინააღმდეგები? იმათ ეგეც არის ისმის. რატო როსკვია მე წინააღმდეგები? ახლა რა არის ახლა? აი ლომი რომ იმას დაიჭერს, რა ქვია, ანტილობას გაბრაზებული როა ის თუ გასტომას ცდილობს, აი ეგეთი განწყობა აქვს. როგორ გა როგორ ბედავს ერთად შენ ამას? აი ეგეთი განწყობა აქვს, ამათ არ ესმის მათი განწყობა, კაცო. აი წარმოიდგინე ხა განწყობაზე როცა ვლაპარაკობთ. წარმოიდგინე ბლინკენ ძალ შეხება აქვს ვენესუელას არჩევნებზე დემოკრატიულ რაღაცებს რო ამოწმებს და აფასებს. აი ბლინკენი ვინ არის? არ რა ისა მორალური უფლება აქვს მას რომ ის რა ქვია გააკონტროლოს იქ ვენესუელა. აი გეკითხე მორალური უფლება. ეს ხო სასაცილო გახდა უკვე თვითონ რა ხდება მაგათ არჩევნებში იქ? და ვიზირჩევენ და საერთოდ რა უბედურებაში არიან და ამ დროს გამოდიან და სხვებს აფასებენ გესმის და თან ნემუქრებიან. იგივე აქ არა და თან აიძახიან რომ ვითომ ახლა ესე იგი იმდენად დემოკრატიას დემოკრატიისთვის იბრძვიან
სოფლიოში რა, ანუ ისინი ფაქტობრივად ღმერთის ის მიიჩნიეს. მიითვისეს, ანუ არბიტრები არიან ყველგან. მაგრამ ეს უკვე გადავიდა იმაში, მარაზში. იმიტომ თვითონ აქვს პრობლემები თავის ქვეყნებში, თავის ქვეყანაში. აი მაშია საქმე. ახლა ჩვენთანაც იგივე სიტუაცია იქნება. ბუნებრივია. იტყვიან ასე. სოფლიოს მესამედი ყავთ დასანქცირებული. ჩვენც ახლა ახალ გასანქცირებენ გასაგებია. ხო. ამიტომ ახლა გინდა არ გინდა ხისტად უნდა იმოქმედო. ხისტად უნდა იმოქმედო. აჩვენო რომ იბრძვი. შენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოუხარო ქედი. არანაირი ბერკეტი აქ თუ შენ ბრძოლას გააგრძელებ არ აქვს. აგი გაგვიჩერეს 95 მილიონი დოლარი, ხო? გამერე რა. ვისთვის იყო 95 მილიონი? ეს ხო არ იყო რეალურად საზოგადოებისთვის, ქვეყნისთვის, ეს იყო კონკრეტული ჯგუფებისთვის. ჯგუფებს აფინანსებენ კი ბატონო, ხო? ისევე როგორც ეს 30 მილიონიც და 17 მილიონი. NGO-ს გადავა, NGO-ს გადავა. კი ბატონო. ეს ყველაზე სამარცხვინო გადაწყვეტილება იყო ევროკავშირის, იმით რომ ეს თანხა განკუთვნილი იყო იმ სამხედროებისთვის, რომლებმაც ევროკავშირის სამშვიდობო მისიაში მიიღეს მონაწილეობა და ისინი არიან დასახეჩრებული სამხედროები და მათ მკურნალობას და მათ ოჯახისთვის იყო ეს თანხა განკუთვნილი. ხო, და ის აქვს იმაში, ალბანეთში სამშვიდობო მისია რო იყო, ხო ძლიერ თავის ხენს რო ძლიერ გამოასწრეს პორტუგალიდან. რისთვის ჩავიდნენ რა უნდათ ალბანეთში? აი ეკითხები, კითხვას ვა საბჭოთა კავშირის აგრესია უბანში დასაგმობი იყო ნამდვილად, ხო? აგრესია რა, იქ კიდე ცალკე საკითხი იყო, ხო, როგორ მოხდა. ის მეზობელი მაინც იყოს მაშინდელი საბჭოთა კავშირის და იქაო პოლიტიკურ რაღაცა ასე შემდეგ. აი მათ რა უნდათ? რა დააკეთეს დრონებით ესე იგი ბომბეს იქ ხალხი უამრავი ადამიანია დაღუპული, სულად უაზროთ. გაიმასქნეს, რა ქვია, პლანტაციები გელმანდის პროვინციაში, სადაც ჩვენი სამხედროები იყვნენ ხოთაშორის. ესეც ნიშანდობლივია. გელმანდის პროვინციაში 80,000 ტონა უნდა ავიდა მის მოსავალი ყაყაჩოს. იმის მარიხუანა. მარიხუანა არა, ეგა ოპიუმი. ოპიუმი. და მერე იქ ჰეროინი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ გაიზარდა. გაიზარდა, ესე იგი გამო საოცრად. ტალიბები რო შევიდნენ, შემცირდა. ახლა კითხავს და ესენი დემოკრატიულად ესე იგი ზდიდნენ დემოკრატიას ამყარებდნენ ავღანეთში იმის ზდით, და ქვია ოპიუმის პლანტაციების ზდით. ხომ იმ დღე დემოკრატია დაამყარეს. მერე ამავე დროს ავღანელებს ასწავლიდნენ ესე იგი ქალთა უფლებების განათლება შექონდა, ანუ ქალთა უფლებები LGBT ისე ქვია ავღანეთში. LGBT უფლებები და ამ ნეტარებაში რო იყვნენ და უეცრად ესე იგი მოუწიათ იქიდან გამოქცევა მთელი ეს ხალხი. შეიარაღება ჯაველინები მათ შორის 85 მილიარდის ის დაუტოვეს იქ. მათ შორის ჯაველინები ყო. და ჯაველინები კი არა, ჯაველინები რა არის იმასთან შედარებით? არაჩვეულებრივი უახლესი ისა. რა თქმა უნდა. გამოშვნენ იქიდან, დატოვეს ეს ხალხი ეს LGBT უფლება და ამჩვენებს. და ეს ხალხი კიდე ჩატოვეს იქ საწლები არავინ არცის მათი ბედი. ეჭვი მაქვს რომ ცუდი ბედი ეწიათ. ავღანელები არ არის ესეთ ხალხი, მიეტევებინათ ესეთი რამეები. მიეტევების უნარით არ სარგებლობენ. არა, ნუ ახლა ნუ მათ იმას ეწინააღმდეგება და შარიათია იქ ახლა. ხო. ანუ არ გამოვიდა ესე იგი პუშტუნებისთვის აი ეს LGBT უფლებების თავსმოხვევა. არ გამოვიდა, იმიტომ რომ ველურები არიან. და ბატონსო მოდით ჩვენს ჩვენ პრინციპში ჯერ ცოტა დრო დაგვჭა, მაგრამ თუ შეიძლება აი იმ ჯგუფზე ვისაუბროთ, რომელზეც ახლა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ყოველდღურად აქვს ეს დაკითხვები, ისინი მაგისტრ მოსამართლეების ანდასრებით აძლევენ ჩვენებას. ქისტები არიან საქართველოს მოქალაქეები, პანკისის მაცხოვრებლები არიან ესენი. ესენი არიან უკრაინაში მებრძოლი ქართველები და რამოდენიმე ჩეჩენია. ზოგი საქართველოს მოქალაქეა, ზოგი პირიქით. ფიქრობთ თუ არა ბატონსო, რომ ისინი ამბობენ, რომ ებრძვიან მხოლოდ იმიტომ, რომ რადგან უკრაინაში ომობდნენ, ეს არის მათი მოტივი და კითხვას კითხვითვე პასუხობენ, რომ ჩვენ გადატრიალება საქართველოში არ ვაწყობთ და მითუმეტეს ბიძინა ივანიშვილს არ ვკლავთ, მაგრამ თუ მოვაწყოთ გადატრიალებას, მოვაწყოთ რუსეთში. ამ შემთხვევაში, როდესაც საკმაოდ დიდია სქემა დაკითხული ადამიანების, როგორ ფიქრობთ თქვენ, ეს ჯგუფი, ეს ინტერნაციონალური ჯგუფი, რის თქმის საფუძველს გაძლევთ თქვენ?
მე ახლა არა მაქვს ინფორმაცია, ზუსტი ინფორმაცია ბუნებრივია და ვერც მექნება. თქვენი ანალიზი არის საინტერესო. ახლა იმის შესახებ საუბარი, რომ ეს საერთოდ ძალიან ადგილზე ხდება, ახლა რატო იქნებოდა ივანიშვილი ამ ჯგუფებში? რატო არ იქნებოდა ახლა ივანიშვილი სამიზე? ივანიშვილს მოაცილებდა ბატევით ძალიან ამ არსებული ხელისუფლების ცენტრალური ფიგურა ივანიშვილი. ცენტრალური ფიგურის მოცილების შემთხვევაში წადია, რომ შეიძლება მოხდეს დეზორგანიზაცია ხელისუფლების, ხო? მარტივია ძალიან. ამიტომ ახლა იმ მოტივი ცხადია, მაგრამ ახლა ამდენ ფაქტობრივი მასალები ვარ კონდეთ. ახლა ამ ხელა ოპერაციის დაგეგმვა ცარიელ ადგილზე, მე არ მჯერა რომ ამის ანუ ესე იგი მოიგონეს. არავითარი ჩანაწერი არ ქონდათ, არავითარი ოპერატიული მასალა არ ქონდათ, არავინ არაფერს არ აპირებდა, მიუხედავად იმისა, რომ ყველა მაღაზია ლაპარაკობს და ამზადებდნენ და ყველა ესეც ყვიცით, ახლა მიდიოდა მომზადება და ეს ხომ არ იმალებოდაც. ხო, რა მუქარები და რაები მოდიოდა. არჩევნები აგერებს და ცხადია რომ მოტივიც იყო, შემსრულებლებიც არიან, შემკვეთებიც არიან და ასე შემდეგ, ხო, გასაგებია. რა ეს რა, ეს პრაქტიკა რა, მოცილების პრაქტიკა ლიდერების რა, ყველაზე გავრცელებულია დღეს ზუსტად. საქართველოშიც მათ შორის, ბატონმა ირაკლი გოგავამს ჰქონდა ამაზე მთელი ისტორია. კი, კაცო. ხო, აქედან გამომდინარე ბუნებრივია რომ ეს ეს საფუძვლები იარსებებს და დარწმუნებული რომ საზოგადოებას დაინახავს ამას. ხო? და იმის მიუხედავად ახლა ვინ როგორ დამოკიდებულება აქვს ბიძინა ივანიშვილის მიმართ, ყველას უნდა ესმოდეს რომ ეს რას გამოიწვევს, კაცო. გამოიწვევს რას? გამოიწვევს იმას, რომ აქ დაიწყება სამოქალაქო ომი. და ვის უნდა ეს სამოქალაქო ომი? მე მინდა მაგალითად რომ ეს ხელისუფლება ევოლუციურად შეიძლება. ხო, რა თქმა უნდა, არჩევნებს კონსტიტუციური იმის გზით. ეს არ ნიშნავს, რომ ეს ენას საკეთებს მე მომწონს ბევრი რაღაც, არ მომწონს. და ეს ყველა თქვენს გადაცემებში და ინტერვიუში. რა თქმა უნდა, რა ოქნა, არ მომწონს, ავიღო ის, რა ქვია, ვივარჯიშოს და ვიღაცას ვესროლო და ამით რა მოხდება? ამით რა კეთილი ოპოზიცია მოვა სათავეში? თუ რა, რა საგიჟეთია? აი ზუსტად ეგარო ადამიანს რო ეკითხები, რომ კი, კი, ესე რა ვქნათ? ხო? რა, მერე რა? პასუხი არ არის. მერე და ამიტომ ვიძახი მე, რომ აუცილებელია რომ ადამიანებს აეხსნას ეს. რას გამოიწვევს? და აუცილებელია ყველა მილაპარაკოს ღიად. გამოიწვევს ეს კიდე ერთხელ მომხვა. არაკონსტიტუციური ცვლა ხელისუფლების გამოიწვევს საქართველოს დეზინტეგრაციას. ჩვეულებრივად ეს როგორ ხდებოდა? რა მოხდა? მოკლე ისტორიას გეტყვით. ჩამოვარდეს გამსახურდეს ხელისუფლება, ხო? მეორე მხრივ, რო ავიღოთ, იყო კომუნისტური, იყო საბჭოთა კავშირი. იყო საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. წავიდა საბჭოთა კავშირი დაშლისკენ. ვერ მოხერხდა კონსენსუსი, მიუხედავად ამისა, რომ მცდელობა იყო საქართველოს მაშინდელი ხელისუფლებასა და ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობას შორის, რომელიც ძალიან ბევრი იყო, მოგეხსენებათ ვინც, ხო? როგორი იყო საბჭოთა კავშირის პირობებში, ესე იგი დამოუკიდებლად რო ყოფილიყავი, რა ქვია, გიარა, ხო? და რაღაცები გეძახა, ეს მეორე საკითხი. ვერ მოხერხდა, იმიტომ სხვადასხვა ძალები უფრო ძლიერი აღმოჩნდნენ, ვიდრე შიდა ქართული ასე თქო სოლიდარობისა და მომავლის ხედვის და პატივმოყვარეობა კიდე. რა მოხდა? მოვიდა ზვიად გამსახურდია ხელისუფლება სათავეში. რა მოხდა მერე? რა მოხდა მერე? კომუნისტური პარტია არჩეული 32% იყო, ხო? თუ არ ვთქვი, გაღარეს პარლამენტიდან. რაც არ იყო სწორი ნაბიჯი. არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ მოხდა დელეგიტიმაცია. რაც არ ესმით, იმიტომ არჩეული ხალხი გაყარეს იქიდან. ეს არ შეიძლებოდა. კარგი. ამის მერე შიგნით ხდება ესე იგი განხეთქილებები, ისეთა შიგნით. ხო, გვარდია ის, რატო ხდება კიდე ცალკე საკითხია. ეგ რა კონტინგენტი იყო საერთოდ. და რა ხდება ეს
სულად უპასუხისგებლო ადამიანები უპირისპირდებიან ზედა გამსახურდიას ხელისუფლებას და რუსთავებზე დაიწყეს იქ. ესე იგი, ისაა. ზარბაზნების როლა. ისინი დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან და ექსპერტები. ეს ეს მაშინ მე ვიყავი. რამდენი წლის ვიყავი მაშინ, ხო? რაღაც ვინაღამ გავგიჩნდი მე თქვი ეს რა საკეთ რა. რუსთავებზე დაიწყეს. მე მახსოვს მე 5 კლასში ვიყავი მაშინ. არა, ნუ აი რუსთავებზე და სულა წარმოუდგენელი რაღაცა ხდებოდა. ნუ აი, ნუ როგორ შეიძლება ხო იქ დაუშვა რო ესე შენ ქალაქში. იგივე ეს ესეთივე ნაპატია და ეს იგივე ხალხი აკეთებს ახლა, იგივე მენტალობის ხალხი, ხო, იქ რაღაცებს ისროდნენ და ლაზარე გმირია და დამოხდა მე. მოხდა ის, რომ აფხაზეთში და ცხინვალში, თუმცა მანამდე დაიწყო ეს, დაიწყო დეზინტეგრაცია, უკვე ვინაიდან ლეგიტიმური ხელისუფლება აღარ იყო საქართველოში. აჭარაში რა პროცესიც იყო, გვახსოვს, აფხაზეთში, იქ ასლან აბაშიძემ კიდე ბევრი რაღაცა ახლა რომ არ უშვებენ და რაღაცა ორი ნამდვილი არა და პრინციპში ბევრი დამსახურება აქ მასტი ხო მაგ თვალსაზრისით სტრატეგიული თვალსაზრისით კი ნამდვილად აფხაზეთში ხო ნახეთ რაც მოხდა ცხინვალში რაც მოხდა მერე კარგი მერე შევარნაძე ასე შემდეგ რა მოხდა ვარნების რევოლუციის შემდეგ მოვიდა სააკაშვილი დაიწყო ესე პერმანენტული სამოქალაქო ომი ფაქტიურად და 2008 წლის უბედურება, რომლის შედეგადაც ტერიტორიები, რაც ჰქონდა ჩამოგვეჭრა, თვითონ მოუხაზა სვათაშორის, ჩამოგვეჭრა აღიარა რუსეთმა, გაუარესდა ხო სიტუაცია. ახლა მესამე ის თუ მოხდა, ხო, ამ დაუშვათ ასეთი ცვლილება ხელისუფლების, ცვლილება არაკონსტიტუციური ცვლილება ხელისუფლების, დაიწყება კვლავ რა თქმა უნდა სამოგ არავინაც არ დათმობს, აკონება, ისე უამრავი რაღაცა, ათასი დაპირისპირება ვიწავა ყველანაირი. რა მოხდება? წავა ცენტრიდანული პროცესები. ისეთ ადგილებში, რომ ვერ წარმოგვიდგენია, როგორც მაშინ ვერ წარმოგვიდგინა. და ეს გამოიწვევს ძალიან დიდ ცხრებს და დიდი ალბათობით საქართველოსის გადაინაწილებენ გეოპოლიტიკური აქტორები. ახლა ამას რო ლაპარაკო, მარტო ოპოზიციაზე კი არ ლაპარაკო. არა, რა თქმა უნდა. მე ლაპარაკო იმაზე, პასუხისგებლობა ხელისუფლებაზეა. თუ რამე ცუდად გააკეთა, ანუ კარგად იყო გასაკეთებელი და ცუდად გააკეთა. ან ესე იგი გასაკეთებელი იყო და არ გააკეთა. ხო? ყველაფერი მან ხელისუფლებაზეა, ამიტომ თუ საფრთხე შეექმნება საქართველოს სტაბილურობას და კონსტიტუციური ჩარჩოებიდან გავიდა გასვლას, გავიდა პროცესი, დავინახავთ ამას, ხელისუფლება უნდა გამოიყენოს მის ხელთ არსებული კანონიერი ძალის გამოყენების ყველა საშუალება. კანონიერი ძალადობის ერთადერთი სუბიექტ, რომელსაც აქვს ძალის გამოყენების უფლება, ეს არის სახელმწიფო. ამიტომ კეთილი ინება უნდა რაც აქვს თვალდებულება, ეგ გააკეთო. თუ საფრთხეები არის ძალიან დიდი. ჩვენ ძალიან ესეთ რეგიონში ვიმყოფებით, აგერ აზერბაიჯანის სომხეთის ომი აგერ ცხვირწინ ხო ქონდა? ესეთ ამათ ესე გონიათ, ესე 30,000 კაც დაიღუპა გონი. სომხეთში რაც ხდება ახლა ეს პროცესები, აი ნამდვილად არ არის ეს ყურაცაღებით ემაი. რაღაც სომნაბულური ართული სიტუაციები მიმდინარეობს. სომნაბულურ მდგომარეობაში არა, გონიათ რომ ეს შორს არის გაწყობილი. არა, ძალიან ახლოს არის საქართველოს პარალელურად სომხეთში ცდილობენ ამ ცეცხლის რკალის გახსნა. ყარაბახი არის, რა თქმა არის, გასო ყარაბახი არის, ეგრე ერეკლე წელიწადში ერთხელ აშკრა. ესე იგი ხარაცხენები. ყარაბახი აქვე არის. ირანიც აქვე, ყველაფერი აქვე, ჩვენ ვიმყოფები ძალიან ცხელ, ძალიან ფეთქებადსაჭი რეგიონში და ჩვენი სტაბილურობაზე დიდწილად არის დამოკიდებული, როგორ მდგომარეობა იქნება რეგიონში და ძალიან ბევრი თვალი გვიყურებს ჩვენ, შევძლებ თუ არა ჩვენი ძალებით სტაბილურობის შენარჩუნებას. თუ ამას გავაკეთებთ, ჩვენბეთს ძაღლი არ დახხებს. მე რა ყველაფერს მოევლება. მათ შორის ამ შიდა კლანურ რაღაცებს რა აღარ მინდა. მაგრამ ჩვენთან უფრო უარესი არ არის ეს, ვიდრე გავუშვათ ჩვენ სამეზობლოშია, ან პოსტსაბჭოთა სივრცეში, ან გინდა თურქეთშია მაგალითად, ან გინდა მითუმეტეს ირანში და არაბეთში. მაგას ვარ წმუნებ რუსეთზე და უკრაინაზე ხო აღარაფერს ვლაპარაკობ.
მაგაში ნამდვილად ვარცხნილო და კიდე იმაში როდესაც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში როგორებიც არის ბულგარეთი, რუმინეთი და ასე შემდეგ და კიდე ბალკანეთის ქვეყნები სხვათაშორის მიუხედავად იმისა რომ ისინი დიდი ხანია სარგებლობენ ათასნაირი იმ პრივილეგიებით რომ დიდი ხანია მშვიდობა იქ და დიდ სისტემაში ცხოვრობენ და ჩვენთან თუ სტაბილურობა იქნა რა თქმა უნდა რადგან ვილაპარაკე ნარკოტიკები იქნება თუ და სახელმწიფო მონოპოლიები იქნება თუ მინიმალური უამრავი სხვა პრობლემა ეს შეგვიძლია გადავწყვეტ ძალიან მოკლე ხანში მშვიდობა თუ იქნა ეს 60 წელიწადში საქართველოს შეიძლება დადგეს ძალიან სერიოზული ქვეყანა გახდება რა თავის ეკონომიკური იმით თუ ბუნებრივად გვაქვს რატომ ეს დაახლოებით 5-7 წუთი დაგვრჩა ჩვენ აი თქვენ ხართ ნეიტრალური ადამიანი ამ შემთხვევაში არ ხართ ღიად ხელისუფლების მხარდამჭერი და ღიად ხართ რადიკალური ოპოზიციის ოპოზიციაში თქვენსავით მოაზრომი ადამიანებთან მე დარწმუნებული ვარ რომ გექნებათ კომუნიკაცია როგორია აი თქვენი მეგობრების თქვენსავით მოაზრომი ადამიანების პოზიცია თუ კი ხელისუფლება მივიდა იმ გადაწყვეტილებამდე რომ მას მოუწიოს კანონით უკვე გასცეს პასუხი და აღასრულოს კანონი ასეთ შემთხვევაში დადგება თუ არა ეს ადამიანები დადგებიან თუ არა სახელმწიფოს გვერდით ეს აღნიშნავს რომ აი მაიზავეთ ხელისუფლების გვერდით ჩვენ ხო რეალურად სახელმწიფოზე ვსაუბრობთ აქ დადგება თუ არა სახელმწიფოს გვერდით რადგან სახელმწიფო იძულებული ხდება რომ გამოიყენოს კანონით გათვალისწინებული ზომები რა თქმა უნდა დადგება როცა თუ დაინახავს რომ ეს არის საქართველოში არეულობის საწინააღმდეგო вот мимართული აბიჯები რა თქმა უნდა დადგეს აბა ნორმალურია და ნორმალური ადამიანი შეიძლება რომ არეულობა უნდოდეს საკუთარ ქვეყანაში კითხოს სხვა რა ჩვენ ხედავ ძალიან ბევრ ადამიანს რომელსაც უნდა არეულობა ქვეყანაში ხო თქო ესე ნორმალურია ეს მესმის მაგრამ ნორმალურ ადამიანებს რომ ლაპარაკო უნდა გესმოდეს რას გამოიწევს ესა რა ახლა რომ ეს ისინი რა ქვია ეს მართლა არანორმალურები რომ გამოვიდნენ და ახლა რუსეთთან დათბობის მომხრედ გამოდიან ეს ხალხი რომელიც ხო ხედავდით რასაც შეგოდნენ მთელი მაგათი არსებობა იყო ანუ ის რომ რატომ გვაქვს ურთიერთობა რუსეთთან რომელიც ხოლმე თავის პოლიტიკურ მართლობებს თვითონ გააკეთეს ეგ რომ ჩვენ არ ქონდა ვიზა იმათ ქონდათ და მე ჩვენც რომ ვიზა მოგცეს რას ქვია ჩვენ ვიზა მოგცეთ თქვენ პრორუსულებო და იქ თვითფრინავებს ხდებოდნენ მე რა ქვია გემებს აგდებდნენ და ახლა აღმოაჩინეს რომ თურმე რუსეთთან ვაჭრობა ყოფილა მომგებიანი. ეს ახლა ეს სიგიჟე ესე იგი და თან დაუჟელი რო რჩება და რომ ხედან და ერთი კაცი შემსწორებელი არ აყავთ ამ ერთმანეთის. ეს ომერტა ეს რაღაც კოლექტიური სიგიჟე რომელთაც მოცულები არიან ეს რაღაც გამოსაკვლევია ფსიქიატრიაში რა ძალიან. ეხლა ერთი საინტერესოა კიდე რამდენი ხანი კითხვასაც არ სვავენ აი მაგალითად რომ ხორბალი ქვილი საერთოდ ჩვენი არსობის 90-95% შემოდის რუსეთიდან იმას კი ელაპარაკობენ რომ მოდი ახლა იქნება ჩვენ აქ რაღაცა გავაკეთოთ ახლა მიწები რო გვაქვს ეროზირებული კი ვერ დაელაპარაკები ამ თემებზე იქ ჩვენი საშუალო საჰექტარო მოსავლიანობა ძალიან დაბალი, რატოა დაბალი? იმიტომ მიწები ეროზირებული, სადაც ხორბალი შეიძლება მოიყვანო. ხო? მოდი რა გავაკეთოთ, აი რა რესურსი გვაქვს ხელისუფლებასთან ერთად, მოდი აი ამ წინადადებით რო ადამიანო თუ გამოვიდნენ, ხო? ისე რა. განხილვაში არ შედიან ბატონო. ხო, განხილვაში არ შედიან. სულ ის მახსენდება გურული რო მოდის და ის რა ქვია ეშმაკი როგორ თვალი გურული მოდის ღამე სოფელში და ეშმაკი გამოუხდება და აა და ეჯღანება და მაგდელი რო ხარ, იმიტომ რომ ხარ არავის. ზუსტად აი ამას სულო იძანებიან. ესე იგი, ამ თავის გონების ძველ ღამეში. რაღაცა ნორმალურ იმაზე ხუნდა შეიძლება დავილაპარაკოთ. რას ვამბობ? ეს ხორბალი რომ მოდის ამ რუსეთიდან სიტყვაზე, ხო? თა რა ვითარება გვაქვს ახლა რა? ჩვენ ახლა თუ ახლა აღმოსავლეთში თუ ომი დაიწყო და თუ კი არა თუ კი ვხედავთ, ხო, ახლა რამდგომარეობაც არის რა. აიათოლა ალი ხამენეი ბრძანება გასცა რომ დაბომბონ ისრაელი, ხო? მაგრამ ისრაელში კიდე იქ თვითონ გაწდება მომაზე ვილაპარაკი, ხო? მოსალოდნელია ლოჯისტიკური გზების მნიშვნელოვანი შეფერხება აი ამ მთელი სოფლიო ვაჭრობის სადაც მიმდინარე ლოჯისტიკური გზები. ეს რას გამოიწვევს? გამოიწვევს სასიცოცხლო მნიშვნელოვანი პროდუქციის მიმოქცევის შეჩერებას. აი მაგალითად ახლა ნორმა არ იცის რომ აი რუსეთი რუსეთი ვიზახიან.
რუსული ფოსფატები, ან მინერალური სასუქები, უარ მიაწოდო ძალიან ბევრ ქვეყანას. ერთი წელი შიმშილი დაიწყება იქ. მოსავალს ვეღარ მოიყვანო. ანუ აი მაგალითად ბელორუსული, რუსული, აი კალიუმის ფოსფატი, აი ნუ ამაზე აღარ ჩა. უამრავი სასუქებია. ხორბალი. ხომ? უარ მიაწოდო და ეს რუსეთი არის უცხოელი ექსპორტერი და მათ შორის ჩვენთან. ეხლა სხვა მომწოდებელი გარშემო ხორბლის არ არის და ჩვენთან მოსავალი კიდე კლებულობს წლიდან წლამდე. ესეც ვიცით, ხო? არც ხელისუფლებამ გააკეთა არაფერი ამ იმისთვის, სასურსათო უსაფრთხოებისთვის და ორიენტირებულია მაინც რაღაცა ესეც საექსპორტო გესმით და ის საექსპორტოც კლებულობს იგივე ციტრუსები ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ესენი კიდე იძახიან გავაფუჭოთ ურთიერთობა იმათთან. ანუ ესე იგი რას რისკენ მიდიან და არ უნდა აჭამო ამიტომ ამათ ესე იგი ცივი ომის დამქაშებს არ ვაჭამო თხინკალი როარის რა ქვია 12 ნაოჭიანი 18 ნაოჭიანი ამაზე რა თქმა უნდა უნდა დატოვო ერთი დღე ერთი უჭმელად. მე რას რა როგორ იმას იძახო. აი გუბა სანიკიძეს ერთი და ორი დღე უჭმელობა არ შეეტყობა. ო გუბაზე გუმბერაზია და იმიტომ ბატონსო ძალიან მინდა ჩვენ მაყურებელს ვუთხრათ ბატონ ლევან პირველის შესახებ ინფორმაცია. თქვენ მეგობრობთ მასთან, გაქვთ ოჯახთან ურთიერთობა, პირველადი ცნობით როგორც ბატონმა ლევან ვასაძემ გააქცევა, ის არის მოწამლული და მდგომარეობარი მძიმე, ის იმყოფება თურქეთის ერთ-ერთ ეს იკეთებს ოპერაციას კი? დე. ეს იკეთებს ღვიძლის გადანერგვის ოპერაციას. რა დაუდგინდა მას რეალურად დაადასტურებს? ბაქტერიული მოწამვლა იყო, ამან ჩაითრია ღვიძლიც. ანუ ღვიძლი ჩაითრია იქიდან გამომდინარე, რომ ნუ ბევრი მიზეზი ახლა ეს არ დავიწყებ სამედიცინო ტერმინოლოგიით საუბარს, მაგრამ ღვიძლიც ჩაითრია და კიდე რომ არ იყოს არ ყოფილიყო ეს მაღალი დონის კლინიკა და ვერ დაედგინათ მიკრობიოლოგიაც აქვთ იქ, ესე იგი ძალიან ძლიერი და დაადგინეს რა სახის ბაქტერიებით იყო ეს მოწამლო გამოწვეული. და საიდან არის ეს მოწამლო, საიდან დადგინეს? არავირულენტური ან ლაბორატორიული ბაქტერიებია. ეს დაადგინეს თურქებმა. ხო, ახლა ზოგიერთებმა დაიწყეს რომ რაღაცეებით, ნუ ლევანი არ არის ის კაცი რომ დაუშვათ რაღაცით ისპეკულიანტოს. პირიქით არ ჩუნდოდა ამის გავრცელება სხვათაშორის ცნობისთვის. საკმაოდ ისე იყო რომ არ უნდოდა ამის გავრცელება. იმიტომ რომ მიაჩნია რომ ამას არაფერი შედეგი არ მოაქვს. და შეიძლება ასეთი არაჯანსაღი სპეკულაციები გამოიწვიოს. და აი სინამდვილე შეგეუბნებით მე რა არის საქმე რა ზუსტად ესე. ну იმედია რომ დონორი წავს ყველაფერი და დღეს იმედია წარმატებით ჩაივლის ოპერაცია. იქ ძალიან მაღალი დონის კლინიკაა და ბატონსაც ფიქრობთ თუ არა რომ ასეთ შემთხვევაში განძება უნდა დაიწყოს ადამიანის სიცოცხლის ხელყოფაზე? ეს ხომ არ არის პირველი შემთხვევა. იგივე ლევან მასაძე რომელმაც გაავრცელა ინფორმაცია ბატონი ლევან პირველის მოწამვლის შესახებ, თავადაც აღმოჩნდა ამ ფაქტის პირისპირ. როგორ არ აღმოჩნდა გაცვლის გადარჩა ისიც, მაგრამ ის სხვა სახის ის იყო. ხო, მაგრამ ხომ აინც სიცოცხლის ხელყოფა იყო? გამოდის რომ ადამიანები არ არიან დაცული. ადამიანები რომლებიც აი ეს ღიად განსხვავებული პოლიტიკური პოზიცია აქვს, როგორც ხელისუფლების ასევე ოპოზიციის წინააღმდეგ, ამ ადამიანების სიცოცხლეს ჩვენ ხედავთ, რომ საფრთხეა მოკრება და ეს ყოველ წელს ხდება. შარშანი ყო ლევან ვასაძე, შარშან წინ წელს ლევან პირველი. ძალიან ბევრი ესეთი, რომელიც ახლა ახმაურდება ალბათ. ახლა რა თქმა უნდა, როდესაც გარკვეული პოზიცია და ამ პოზიციის განხორციელების ინსტრუმენტები და ну, მოუხერხებელი ადამიანია, ასე ვთქვათ, ზოგ-ზოგი ერთი ძალების ძალისთვის მის მიმართ გარკვეული სპეცოპერაციის ჩატარების რისკი მაღალია. მოდი ასე ვთქვათ. ესე. კი ბატონო, მოკლედ ამის მეც ბატონისოს ბატონ ლევანთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ ამბობს. მას ოპერაცია უტარდება და ჩვენ იმედ ვიქონებთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, გამოჯამრთელდება და დაბრუნდება ისევ საკუთარ ქვეყანაში, საქართველოში და გააგრძელებს თავის პოლიტიკურ ანალიტიკურ მოღვაწეობას. ერთად ცნობილი არის ბატონი ლევანი და სხვათაშორის ძალიან საინტერესო ანალიზები აქვს მას. ბატონსოს ძალიან კვალიფიციური ადამიანია, ძალიან სერიოზული ინფორმაციები, დიდი გამოცდილება აქვს პოლიტიკური, დიდი კონტაქტები აქვს და შესაბამისად
სეგი ძალიან მეტყობა არ მოეწონა ეს ზოგიერთს. კი, როგორც ჩანს, ასეა. ბატონ სოსო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებრომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო პოლიტოლოგი სოსო მანჯავიძე. მე თუ კი ამით ჩაკითხვები გავაკეთე ამიტომ კრიტიკისთვის წინ ახსარ გიხდით ძალიან დიდ ბოდიშს, მაგრამ ეს არ არის მონოლოგი, ამიტომ ზოგჯერ კითხვა მეც უნდა დავსვა. ბატონ სოსო, ძალიან დიდი მადლობა. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. კარგად ძალებობთ.